25 ნოემბრიდან იწყება ყოველწლიური საერთაშორისო საინფორმაციო 16-დღიანი კამპანია ქალთა მიმართ გენდერული ძალადობის წინააღმდეგ, რომლის სლოგანია „სახლში მშვიდობიდან მსოფლიოში მშვიდობამდე“. აღნიშნულ კამპანიას ტრადიციულად ფონდი „სოხუმი“ ძუერთდება, რომელთა ორგანიზებით მხარდამჭერებთან ერთად დასავლეთ საქართველოს ქალაქებსა და სოფლებში ათობით სხვადასხვა ღონისძიება გაიმართება. რაც შეეხება კამპანიას, ის იმართება 25 ნოემბრიდან დეკემბრამდე და ამ დროის განმავლობაში ჩვენი ორგანიზაცია ჩართული არის საქართველოს 6 რაიონში და 6 მუნიციპალიტეტში ძალიან ასე ვთქვათ, ფართოდ აქვს გაშლილი საგანმანათლებლო საქმიანობა, საინფორმაციო შეხვედრები, ტრენინგ სემინარები და ასე შემდეგ. აიმართება მრგვალი მაგიდები. ყველაზე მნიშვნელოვანი 27 ნოემბერს იმართება საერთო აქცია, რომელიც ერთობლივი აქცია, რომელიც გამართება საქართველოს 6 ქალაქში და მისი მიზანია სწორედ ის, რომ საზოგადოებამ კიდევ ერთხელ მიაქციოს ყურადღება პრობლემას, რომელიც იწყება ოჯახში და რომლის შედეგები უკვე ძალიან სერიოზულ სოციალურ შედეგებს გვაძლევს საზოგადოებაში. ფონდ სოხუმში განმარტავენ, რომ ამ წლის მანძილზე მათი ძალისხმევით თავშესაფარში გადაყვანილი იქნა ძალადობის მსხვერპლი. მათ ასევე გაეწიათ დახმარება სახელმწიფო სერვისების მიღებაში. შემთხვევები ძალიან ხშირია. გვაქვს შემთხვევები, როდესაც პოზიტიურად ამთავრდა ყველაფერი, მაგალითად ერთ დედას დაეხმარეთ იმაში, რომ დაებრუნებინა, შეიძლება ესე თქვას, პირდაპირ მნიშვნელობით თავისი შვილი, რადგანაც მას ესე თქვათ, ყოფილი მეუღლის ოჯახი მთელი 6 თვის განმავლობაში ბავშვთან მიახლოების საშუალებასაც კი არაძლევდა და სამწუხაროდ ამაში ჩართული იყო ესე თქვათ, საზოგადოების სხვა ნაწილიც, მაგალითად იგივე საბავშვო ბაღი და ზოგიერთი სხვა სტრუქტურა, რომელიც პირიქით უნდა ყოფილიყო ჩართული კონსტრუქციულად და ოჯახში ესე თქვათ, ბავშვის ირგვლივ ნორმალური გარემოს შექმნის კუთხით. ანუ შემთხვევები არის ძალიან ბევრი სამწუხარო. ბევრი მათგანი საშკაროზეა, ბევრი მათგანი მხოლოდ ფსიქოლოგისა და იურისტის კონსულტაციით შემოეფარგლება და საქმე არ მიდის, ასე ვთქვათ, არა აქვს უფრო სერიოზული განხილვა. გვაქვს სტატისტიკა ძალიან ბევრი შემაკავებელი ორდერისა. კამპანიის ფარგლებში 27 ნოემბერს 15 საათზე ფონდი სოხუმი აქტივისტებთან და მხარდამჭერებთან ერთად მართავს აქციებს 6 ქალაქში, წყალტუბოში.